საქართველომ უნდა აირჩიოს მხარს უჭერს კაციჭამიებს თუ თავისუფლებას. სამი შესახებ უკრაინის პრეზიდენტის მრჩეველი მიხაილო პოდოლიაკი ამერიკის ხმასთან ექსკლუზიურ ინტერვიუში აცხადებს. მან ხაზგასმით კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ საჭიროა ივანიშვილის წინააღმდეგ სანქციები დაწესდეს, ისევე როგორც სხვების წინააღმდეგ, რომლებსაც ბიზნეს ურთიერთობები აქვთ რუსეთის ჩრდილოვან კომპანიებთან. პოდოლიაკის თქმით, ისინი უნდა გაირიცხონ ცივილიზებული თანამეგობრობიდან, მათ უნდა ჩამოერთვათ პრივილეგიები, რათა ვერ შეძლონ მაგალითად თავისუფლად გადაადგილება. უკრაინის პოზიცია და როგორც ზელენსკის მრჩეველი აცხადებს, უკრაინა ამას ერთმნიშვნელოვნად ამბობს ივანიშვილთან დაკავშირებითაც. რა შეფასებები მოჰყვა მის გზავნილს თბილისში, სოფო ვარბიაშვილი გაგვაცნობს პოლიტიკოსების გამოხმაურებებს. პოდოლიაკის პათოსზე ეთანხმებიან ოპოზიციის წარმომადგენლები და ისინი ამბობენ, რომ არც მათთვის და არც აღარავისთვის მსოფლიოში ეჭვს არ წარმოადგენს, რომ საქართველოს ხელისუფლება არის ბოროტების მხარეს და ეს ბოროტება კი არის რუსული რეჟიმი. ისინი ამბობენ, რომ ამას ადასტურებს ქართული ოცნების ხელისუფლების ყველა ნაბიჯი რუს ტურისტებთან დაკავშირებით თუ სანქცირებულ ტვირთებთან დაკავშირებით და ამბობენ იმასაც, რომ საქართველოს ხელისუფლებამ ქვეყანა აქციას ივრცეთ, სადაც რუსული სანქციებისთვის თავის არიდება არის სრულიად შესაძლებელი. ბოლო პერიოდში პრაქტიკულად უმაღლეს დონეზე, პარტიის ხელმძღვანელის დონეზე დაიწყო ანტიდასალური კამპანიის პროპაგანდა ქართულმა უცნებამ და ყველაფერი მიგდის იქეთკენ, რომ სანქციები აუცილებლად დაუწესდება ქართულ უცნებას, დაუწესდება ივანიშვილს, იმიტომ რომ ყველა მტკიცებულება ამისი უკვე სახეზე არის, მათ შორის რა ხდება საბაჟო სისტემაში, რა ხდება ფულსაკრედიტო სისტემაში, როგორი უკონტროლო შემოდინება ხდება მიგრანტების რუსეთის ფედერაციიდან. ყველაფერი მიუთითებს, რომ ქართული ოცნება პირდაპირ კავშირში არის რუსეთის ფედერაციასთან და საქართველო აქციეს პრაქტიკულად სანქციების თავისარიდების ასპარეზად რუსეთის ფედერაციისათვის. უკრაინა დღეს მხოლოდ მეგობრული პოზიციიდან საქართველოს მიმართ ქართული ხალხის პატივისცემიდან გამომდინარე საუბრობს იმაზე, რომ საქართველოსთვის არის პრობლემა რუსეთის მხარეს დღეს ყოფნა. ისინი სწორედ ამას ისურვებდნენ, რომ საქართველომ გააკეთოს არჩევანი ბოროტებასა და სიმართლე შორის მითუმეტეს, რომ ეს არის არა რაღაც განყენებული ბოროტება, არამედ ბოროტება, რომელიც ჩვენ თვითონ გვაქვს განცდილი და განმიცდით დღემდე ამ ქვეყანაში. კავშირები არსებობს ნამდვილად. რიტორიკა არის კატასტროფული ქართული ოცნების მხრიდან უკრაინის მიმართ. შესაბამისად, ის ადამიანები, ვინც ამას აკეთებენ ქართული ხალხის ნების წინააღმდეგ, მათი დასჯა პოლიტიკური სანქციების გზით იქნება ყველაზე სწორი გამოსავალი ჩვენი ქვეყნისთვის. ტრადიციულად ძალიან აგრესიულია ქართული ოცნების წარმომადგენლების განწყობა უკრაინის ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან. ანრი ოხანაშვილმა იურიდიულ საკითხთა დეპარტამენტის ხელმძღვანელმა გააკეთა კომენტარი პარლამენტში ამის შესახებ. ანრი ოხანაშვილი ამბობს, რომ მას არ აინტერესებს საქართველოს მიმართ მტრულად განწყობილი ადამიანების პოზიცია. ჩემთვის არ არის საინტერესო ჩვენი ქვეყნისადმი მტრულად განწყობილი ადამიანების არასერიოზული, აბსურდული პოზიციები. შესაბამისად, ყველა ის ადამიანი, ვინც ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხალხის ინტერესების საწინააღმდეგო განცხადებებს აკეთებს, ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტის საწინააღმდეგო განცხადებებს აკეთებს, ეს ადამიანები ვერ იქნებიან ჩვენი მხრიდან განხილული როგორც ჩვენთვის სასურველი პირები. იქიდან გამომდინარე, რომ ეს ადამიანები აკეთებენ ჩვენი ქვეყნისადმი ტრულ განცხადებებს და ჩვენი ქვეყნის ინტერესები მათთვის არაფერს არ ნიშნავს. საკმაოდ ვრცელი ინტერვიუ მისცა მიხაილო პოდოლიაკმა ამერიკის ხმას და გაიხსენა 2008 წლის მოვლენები, როდესაც საქართველომ გადაიტანა იგივე, რასაც ახლა უკრაინა გადის და ამბობს, რომ სწორედ ამ ბოროტების შემოქმედის მიმართ პოზიცია უნდა გადაწყვიტოს საქართველომ. როგორია ეს პოზიცია, არის ის იკეთის თუ ბოროტების მხარეს? ასევე პოდოლიაკმა თქვა ისიც, რომ უნდა დაუწესდეს სანქციები ბიძინა ივანიშვილს და ყველა სხვა პირს, ვინც საეჭვო რუსულ კომპანიებთან თანამშრომლობს.